რამდენიმე საათია, რაც მწერალთა სახლში იმყოფებიან მწერლები. ისინი აცხადებენ, რომ მათ უნდათ მწერალთა სახლის ხელმძღვანელთან, ქეთევან დუმბაძესთან შეხვედრა. ჩვენ ვნახეთ, როდესაც ქეთი დუმბაძემ დარეკა, ლაშა ბუღაძესთან საუბრობდა და მან პირობა გასცა, რომ ის აუცილებლად მოვიდოდა მწერალთა სახლში, თუმცა ამ დრომდე ქეთევან დუმბაძე მწერალთა სახლში არ მოსულა და არსებობს გონივრული ეჭვი, რომ ქეთი დუმბაძე დღეს მწერალთა სახლში შეიძლება არც მოვიდეს. თუმცა მწერლები ადგილზე იმყოფებიან, რჩებიან და აპირებენ, რომ გონივრული დროის განმავლობაში იყვნენ მწერალთა სახლში და დაელოდონ იქნებ ქეთევან დუმბაძე მოვიდეს ადგილზე. რა შეგიძლიათ გვითხრათ, ელოდებით ქეთევან დუმბაძეს, კიდევ ერთხელ რო გვითხრათ, რისი თქმა გსურთ მისთვის და რისი თქმა გსურთ თქვენი აქ შემოსვლით და ამ ფოტოების მოტანით, რომელზეც ნაცემი მწერლები არიან? როგორც უკვე ვთქვით, ჩვენ გვინდა შევხვდეთ, დაუსვათ კითხვები ამ ადამიანების დაკავებასთან დაკავშირებით და იმაზე, თუ რატომ არ გააკეთა მან განცხადება, რატომ არ გამოხატა არანაირი პოზიცია ინსტიტუციამ, რომელიც უნდა წარმოადგენდეს მწერლების სანასაზოგადოებას და აბსოლუტური დუმილი არა მხოლოდ აი ამ მოყოლებული აპრილიდან ამ პროტესტის თემაზე, არამედ კონკრეტულად ეხლა როცა სამი მწერალი ყავს დაჭერილი და ნაცემი სასტიკად დუმ მწერალთა სახლი. ამიტომ გვინდა ამასთან დაკავშირებით შეხვედრა, გვინდა დაუსვათ მას კითხვები, რას ფიქრობს, რატომ არ მოვიდა ზვიადრატიანის სასამართლოზე, მაგალითად, როცა ნაცემი სასტიკად, ნაცემი ძვლებდამტრეული ადამიანი საავადმყოფოს ნაცვლად გადაიყვანეს ციხეში. თორნიკე ჭელიძეზე, ასევე დათა ხარაიშვილზე, მათ ფოტოებს ხედავთ, როგორ არის დათა ნაცემი, ხედავთ აქ და გვინდა ამასთან დაკავშირებით კითხოთ. ეხა რაც შეეხება ჩვენმა, ჩვენ აქ მოვედით 4 საათზე, ზუსტად 5 საათზე ქეთი დუმბაძემ გითხრა, რომ მოვიდოდა, ტელეფონზე იყო, აი ლაივში იყო მისი ზარი, რომ მოვიდოდა. ეხა არის 6 საათი. გასაგებია, საცობის ყველაფრის გათვალისწინებით შეიძლება ადამიანს რაღაცა დააგვიანდეს, ხო? თუმცა რაღაცა გონივრული დრო არსებობს. 7 საათამდე ჩვენ ველოდებით აქ და თუ არ მოვიდა 7 საათამდე, უბრალოდ ჩავთვით, რომ ის არ მოდის. იმიტომ რომ მისი პასუხი იყო ასეთი, რომ ვარკვევ რაღაცებს. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, ქეთი დუმბაძე არ არის თავისუფალი ადამიანი და რაღაცა ზემდგომ ორგანოებში ხა მიდის ალბათ კონსულტაციები და ასე შემდეგ. ამიტომ მისთან რას არკვევს, ეს უკვე დაახლოებით წარმოგვიდგენია, ნურაფერს ნუ არკვევს. აქ არიან მისი კოლეგები, მისი ყოფილი ახლობლებიც, რომთანაც მას ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა და კითხების დასმას უპირებენ. არავისთან კონსულტაცია არ გჭირდებათ, ქაბატონო ქეთი, მოდით ჩვენთან პირდაპირ აქ. ჩვენ ვართ იმ ადგილზე, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის. ქეთი დუმბაძემ ერთ-ერთი სატელეფონო საუბრის დროს თქვა, როგორც ჩვენმა ერთ-ერთმა წინა რესპონდენტმა, რომ არკვევს. როგორ ფიქრობთ, პარტიას ხომ არ უთანხმებს, ან მინისტრს, ან ვის შეიძლება, ან ვისთან შეიძლება არკვევდეს, უნდა მოვიდეს თუ არა მწერალთა სახლის ხელმძღვანელი მწერლებთან შესახვედრა? ჩვენ გარკვეულ ინტერესებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ინსტიტუცია დავაბრუნოთ ხალხის სამსახურში და პირველ რიგში მწერლების სამსახურში, რადგან მას ქვია მწერალთა სახლი და მისი ინსტიტუციის დირექტორი უნდა იყოს თავისუფალი. შესაბამისად, ჩვენთვის მიუღებელია ცხოვრების ეს წესი, სადაც ადამიანები ტელეფონით და კულუარულად რაღაცებს ვიღაცასთან არკვევენ. ჩვენს არ გვაინტერესებს საერთოდ. ჩვენ მოვედით ლეგიტიმურად, შემოვედით ამ შენობაში სამუშაო დროს 4 საათზე. ვიგულისხმეთ რა, რომ აქ სამუშა პროცესი უნდა მიდიოდეს, აღმოაჩინეთ, რომ დირექტორი ადგილზე არ არის, დავურეკეთ, შეუთანხმდით, დაგვპირდა, რომ მოვალ, აგერ ველოდებით. კიდევ 1 საათი ვთვლით, რომ გონივრული ვადა, 1 საათის მერე თუ ის არ მოვა, შემდეგ ჩვენ გადაწყვეტილებებს მივიღებთ და ამასაც აუცილებლად ვახცნობთ საზოგადოებას. კი ბატონო, დიდი ხანი არის, რაც მწერლები ბოიკოტში შეიძლება ითქვას, რომ იმყოფებიან მწერალთა სახლთან და აი ახლა ამ კადრის ნახვა, როდესაც თქვენ დაუბრუნდით და ეს ესე რომ ვთქვათ ამ სივრცეს, ხომ, არის ძალიან მნიშვნელოვანი მათ შორის. ქეთევან დუმბაძეს ელოდებით, თუმცა ის არ მოვიდა. მან თქვენ პირობა მოგცათ, რომ მოვიდოდა, ხო? რით იხსნით ამ ყველაფერს? იცით რა არის, პირობა მოგცა, მოდით ბოლოდან რო დავიწყოთ. პირობა მოგცა პოეტ ლელა სამნიაშვილს დაურეკა, თქვენს მოწმენი იყავით, გითხრა რომ მოდიოდა, რომ ის ძალიან წუხს და რომ რაღაცა პრობლემა ჰქონდა გადაადგილების კუთხით, ანუ ქუჩა ასე აგვიქვით ჩვენ. ველოდებით ჩვენ, მცხადია, მას ჰქონდა სხვა პირობებიც, არამხოლოდ ჩვენთვის მოცემული, არამედ საზოგადოებისთვისაც. ჩვენ მოგვისმენია მისი საჯარო ინტერვიუები, სადაც ის ამბობდა, რომ ერთი მხრივ მოგვიწოდებდა, რომ წერათა სახლში მოვსულიყავით, რომ მას არანაირი პრობლემა არ ქონდა ჩვენთან კომუნიკაციის, ამას ამბობდა მუდმივად თვეების განმავლობაში და მეტიც. აგერ მოведით მისი კოლეგები, ეს პირობაც მოგცა. ასევე საჯაროდ მან მისცა საზოგადოებას პირობა, რომ თუკი საქართველო წავიდოდა რუსეთისკენ და დაცილდებოდა ევროკავშირს,
ის ამას არ მიიღებდა და ვერც წარმოედგინა თავის ცხოვრებაში. აგერ ეს ყველაფერი, აბა რატო ვართ აქ მოსულები? იმიტომ რომ ასე ხდება. ივანიშვილმა შეცვალა კურსი. რა საკვირველია, ახლა შეიძლება იყოს ამგვარი ტიპის ტაქტიკა, რაც ჩვენ ნახეთ სახელმწიფო უნივერსიტეტში, როდესაც რექტორს ეშინია სტუდენტებთან შეხვედრის და სხვადასხვა. ეს არ მინდა რომ ჯერჯერობით ვიფიქროთ კეთი დუმბაძეზე, მაინც რაღაცნაირად წერლობასთან არის ხო დაკავშირებული, ახლა ბუნებრივია. ჩვენი მიზეზი აქ მოსვლის არის ზვიადრატიანი, მას ესაჭიროება სწრაფად ოპერაცია. მოვიდეს და გაგცეს ამაზე პასუხი, სხვა რა. ამიტომ ველოდებით. მადლობა, აი რომ გვითხრათ, თქვენც ერთ-ერთი ნაცემი ადამიანის თარგმნელის ფოტოთი ხართ მოსული, ხომ? აი, რას ნიშნავს, როცა მწერალთა სახლის ხელმძღვანელი არ მოდის სამსახურში, მაშინ, როდესაც პირობაც დადო და რა ვიცი, ანუ რამდენიმე საათია ელოდებით, ხო? ეს ერთადერთ რამას შეიძლება ნიშნავდეს, დუმილი ხანდახან დაახლოვის ნიშანია მართლაც და ჩვენ სრულიად მშვიდობიანად, სრულიად საქმიანად მოვედით აქ, რათა მისი აზრი პირადად მოვისმინოთ. მე პირადად რაც ეს მოვლენები დაიწყო, მას გამუდმებით Facebook-ზე ვთაგავ, ვეკითხები, რატომ არაფერს ამბობს, ასე ვთქვათ, ვცდილობ რომ რაღაც თქვას საქართველოს წერალთა სახლის დირექტორმა, თუმცა ის არც პირადად, არც საჯაროდ არანაირ განცხადებას არ აკეთებს და მეცაც გეტყვით უმძიმესი დარბევის დღეებში ჩვენ სულ სხვა თემატიკის პოსტები ვიხილეთ წერალთა სახლის Facebook-ის გვერდზე. ამიტომ თუ კი ის არ მოვა და საკუთარ იმ ადამიანებს არ დაელაპარაკება, ვისთვისაც წესით სამუშაო დრო სწორედაც რომ ამ შენობაში უნდა მუშაობდეს, ჩვენთვის ეს იქნება ამ რეპრესიების თანხმობა და მასზე გარკვეული თვალსაზრისით ხელის მოწერა. კი ბატონო, და არა პოლიციურ ძალადობას ამ ბანერით ხართ მოსული. თქვენი სითქმა გსურთ და თქვენც ხართ თუ არა იმ აქციების, მშვიდობიანი აქციების მონაწილე, მათ შორის რომელიც თბილისის მთავარ გამზირზე ხდება? კი, რა თქმა უნდა, ვარ. აქ მოვედი ზვიადრატიანი, პირველ რიგში ზვიადრატიანის გამო უკვე არაერთხელ მოექცა ეს ქვეყანა საშინლად ზვიადრატიანს. მე მინდა რომ ქეთის ვკითხო, თვლის თუ არა დამნაშავეთ ზვიადრატიანს, თორნიკე ჭელიძეს და თახარაიშვილს, თუ თვლის დამნაშავეთ? მე მგონია რომ არ თვლის. და თუ არ თვლის, რატომ არის ჩუმად? თუ გამონახა დრო ნაძვის ხის დასადგმელად წერალთა სახლში, რატო ვერ გამონახა დრო ზვიადრატიანის სამართლოზე მისასვლელად თუნდაც? და ზვიადრატიანი ესეთი ნაცემი ამხელად კივილებით უნდა იყოს ეხა ციხეში 8 დღე და გვაქვს კადრები ზვიადრატიანს, როგორ ფარავს რაღაცა შავი მორევივით სპეცრაზმელები. ეს კაცი არის დამნაშავე და დასაჭერი? არ მაინტერესებს. აი, ველოდებით ქეთის. ასეთი მდგომარეობა არის ახლა მწერალთა სახლში უკვე რამდენიმე საათია, რაც მწერლები იმყოფებიან აქ და ითხოვენ და მათი სურვილი არის, რომ მწერალთა სახლის ხელმძღვანელი ქეთი დუმბაძე მოვიდეს და გაესაუბროს ამ ადამიანებს. არანაირი ულტიმატუმი ან მკაცრი მოთხოვნები არ აქვთ, მხოლოდ მასთან შეხვედრა სურთ და აინტერესებთ მისი პოზიცია, რას ფიქრობს ნაცემ დასისხლიანებულ მწერლებთან დაკავშირებით და საზოგადოების სხვა წევრებთან დაკავშირებით. და აქ მყოფი წერლები აცხადებენ, რომ ქეთევან დუმბაძე ახლა არ უნდა დუმდეს და მას აქვს ის პოზიცია და ის თანამდებობა, რა თანამდებობაზე მყოფი ადამიანის არ უნდა იყოს ახლა ჩუმად. რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს ქეთევან დუმბაძემ, ამ დრომდე ვერ მოახერხა აქ მოსვლა და საინტერესო არის, მაინც დარჩენილი არის გარკვეული დრო და იქნება ამ დროის განმავლობაში მაინც მოახერხოს მან მის სამსახურში მოსული მწერლებთან შეხვედრა.